გამარჯობა, დღეს ვილაპარაკებ საფანტის პისტოლეტზე და პირდაპირ გეტყვით, რომ ეს არ არის ის იარაღი, რომელიც არის კინოებში, ან გინახიათ, რომ მართლა ისროდეს. ანუ ეს ისვრის მართლა საფანტებს და რეზინის ტყვეებსაც ისვრის, კიდე ფუჭიმას, ფუჭვაზნებსაც, რომელსაც მხოლოდ ხმა აქვს და ასე შემდეგ, ახსენ ყველაფერს. ანუ ეს სათამაშო თოფით რაღაცეები ტყუილი აქვს, მაგალითად ამითი არ გამოდის ტყვეები ამ ღილაკით. აქ აწერია რაღაცა 9 მილიმეტრი, რომელიც სულ ტყუილია, არ ისვრის. და აქ კიდე თარიღი ზუსტი არ ვიცი, ეს არ ამგონია ზუსტი თარიღია, მაგრამ მგონი 2002, არ ამგონია, იმიტომ რომ ძალიან ძველია. კარგი, ეხლა მოდი დავიწყოთ ლაპარაკი. ესე იგი, ეს პისტოლეტი არ მუშაობს როგორც ჩვეულებრივი პისტოლეტი, ასე მინდა პირდაპირ თქვა. მაგაზინი ასე არ გამოდის. უნდა აქ ასანთივით გააკეთეთ და ამოიღო ჩვენი ტყვიების ჩასადები, სადაც არ იდება არანაირი 9 მილიმეტრი, უბრალოდ იდება ცარიელი ვაზნები. დემონსტრაციას გავაკეთებ თუ როგორ იქნება ნამდვილი ტყვიების დატენა. ეს შედებ ამას და ეს არის ჩამკეტი. რადგანაც ძალიან ძველი ეს ბოლომდე არ გადეს, შეგვიძლია შეხედოთ. აი, აქ უნდა იყოს რაღაცა. აი, აქ უნდა იყოს. სადაც ეს ნაწილი მიდის, გონი და ეგრე ნამდვილად არ არის, ახლა როგორც უყურებთ. აი, ასე უნდა იყოს. წესით, მაგრამ არა, არ გამოდის. აი, გავაგრძელებ ახლა მე ამაზე ლაპარაკს და ისრის, ასე ვთქვა, ბევრნაირ ტყვეს შემიძლია ვთქვა. აი, ასე. და ახლა ორი წამი ვიდეოს გადავჭრი. უნდა გავიდე რაღაცაზე და დაგიბრუნდები. კარგი, დაგიბრუნდეთ და ესე იგი. აი ასე. მაგანაზინი არ მიდევს, არაფერი არ ხდება. ძალიან კარგია. და აი, ჩემი აზრით მე ახლა აი ამ ნაწილს რაღაც ნაწილებს. კარგი, მოდი შემდეგი ნაწყვეტებისთვის. მაგრამ ეხლა ვილაპარაკებ დღეს მე რამდენჯერ ვთქვი, არ ვიცი, მაგრამ ბევრჯერ დამჭირე. გადაიმასკრა. ესე იგი, ეს ისვრის რეზინის ტყვეებს, როგორც შეიძლება იხმარო აქციაში, მაგრამ ისინი უფრო პროფესიონალია. კიდე ისვრის ცარიელ ვაზნებს, რომელსაც მხოლოდ ხმა აქვს. კიდევ ისვრის, როგორც ვთქვი, საფანტს, რომელიც არის, ასე ვთქვათ, შოთქანის ტყვია, როგორც ჩვეულებრივი ადამიანი დაუძახებდა. და კიდევ ისვრის, როგორც მახსოვს, ანუ ნამდვილ პისტოლეტის ტყვეებს არ ისვრის ეგ ისა, თავარი. რა ვიცი, ხო დაგემშვიდობებით. მალე ჩავაგდებ how gun works ვიდეოს, ანუ როგორ მუშაობს თვითონ ნამდვილი პისტოლეტი და არა. ეს ასე ვთქვათ, სათამაშო. სათამაშო მაინც არაა, მაგრამ სათამაშოსავით არის, აი ეს არ მუშაობს. აწერია 9 მილიმეტრი და რაღაცები, ანუ სათამაშო მაინც არა, ნამდვილი ტყვეებსაც ისვრის. მაგრამ ახლა დაგემშვიდობებით და შემდეგ ვიდეოში ავხსნი თუ როგორ მუშაობს პისტოლეტი. და ბახ!